მოკლედ. მოკლედ, ფაბრიკაში 48 საათიანი ჰაკათონი მიმდინარეობს, პროგრამისტებს მიმდინარეობს რა იყო, მიმდინარეობს. პროგრამისტებს, დიზაინერებს, მარკეტერებს და მეწარმეებს საშუალება აქვთ საკუთარი კრეატიული იდეები პროექტად აქციონ. სწორედ ფაბრიკაში იმყოფება ჩვენი ჟურნალისტი ნინიო თარაშვილი. დილამ შვიდობის, რა ხდება მანდ? დილამ შვიდობის, ანიკა, ფაბრიკაში იმყოფები, როგორც ჩვენ თქვი, აქ უკვე მესამე დღეა გარაჟ 48-ისა და ინფაქტ ჰაბ თბილისის ორგანიზებით 48 საათიანი ჰაკათონი მიმდინარეობს. პროექტში მონაწილეობას იღებს 100-ზე მეტი მონაწილე და მათ საშუალება აქვთ საერთაშორისო და ადგილობრივ მენეჯერებთან ერთად საკმაოდ საინტერესო პროექტებზე იმუშაონ. ჩვენთან ერთად იმყოფება პროექტის თანაორგანიზატორი ქეთი ებანოიძე, რომელიც უფრო დეტალურად მოგუყვება, თუ რას მოიაზრებს ჰაკათონი. დილამ შვიდობის, საკეთი. დილამ შვიდობის. როგორც აღნიშნეთ, უკვე 48 საათიანი არის ეს ჰაკათონი. თვითონ ჰაკათონის სიტყვა, ალბათ ჟღერადობაზე ხვდებით, რომ ორი სიტყვის ნაზავია. ეს არის მარათონი, რომელიც ამ შემთხვევაში გულისხმობს შეჯიბრს, და სიტყვა ჰაკ, რომელიც დღესდღეობით უკვე არ მოიაზრება მხოლოდ დაჰაკვასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ჰაკათონის დღესდღეობით მოიაზრება როგორც არსებული პრობლემების გადაჭრის ინოვაციური გზების ძიება. ამ შემთხვევაში ჰაკათონი იქნება უკვე შეჯიბრი, ვინ უფრო სწრაფად და კარგად გადაჭრის არსებულ სოციალურ პრობლემებს ინოვაციური გზით. ჩვენ ძალიან ბევრ საინტერესო იდეაზე მუშაობენ, უკვე მესამე დღეა როგორც აღნიშნეთ ჩვენი მონაწილეები. ჩვენ მხარდამჭერებში და პარტნიორებში შემოგვიერთა ღია მოძრაობა ფსიქიკური ჯანმრთელობის მხარდასაჭერად და ძალიან საინტერესო დავალება მისცეს მონაწილეებს და რამდენიმე გუნდი მუშაობს სწორედ ისეთი პრობლემის გადაჭრაზე, როგორც არის ფსიქიკური ჯანმრთელობა, ისეთ დროს არსებული პრობლემები, და ისინი ცდილობენ, რომ ინოვაციური გზები გამონახონ ამ პრობლემის გადასაჭრელად. გარდა ამისა, კიდევ გვაქვს რამდენიმე საინტერესო აპლიკაცია და მობილური აპლიკაცია და ვებგვერდი, მათ შორის არის მაგალითად მოგზაურობის დაგეგმვის აპლიკაცია, რომელიც დაუშვათ ადგილმდებარეობის მითითების შემთხვევაში გითითებს საუკეთესო გზას, როგორ უნდა ჩახვიდე დანიშნულების ადგილამდე, როგორ უნდა მოიძიო სასტუმრო და ასე შემდეგ. მოკლედ, ესეთი ძალიან ბევრი საინტერესო იდეა ასე მიმდინარეობს ამ წუთას მუშაობა. დღეს საღამოს 5 საათზე გვექნება გამარჯვებულების გამოვლენა, გამარჯვებულებს გადაეცემათ ფულადი ჯილდო. აქვე მინდა აღნიშნო, რომ გარაჟი 48, რომელთან ერთადაც არის ინფაქტ ჰაბ თბილისი პროექტის ორგანიზატორი, ძალიან ისეთი გამოცდილი კომპანია არის, ესტონური. 2010 წელს დაიწყეს მათ ჰაკათონების ჩატარება და არა მხოლოდ ესტონეთში, არამედ ევროპის ბევრ ქალაქში წლის განმავლობაში რამდენიმე ჰაკათონს ატარებენ და ძალიან ისეთი რამდენიმე საინტერესო სტარტ აპი, ესეთი მშოფლიო მასშტაბის, სწორედ ასეთ ჰაკათონების დროს გაჩნდა. ასე რომ გონია, რომ ძალიან ისეთი თვითონ ჰაკათონი ემსახურება ძალიან ისეთ საინტერესო მიზანს, რომ სტარტაპ ეკოსისტემა გააძლიეროს, ახალგაზრდებს მისცეს მეტი მოტივაცია და ასწავლოს, როგორ შეიძლება სწრაფად, ასე 48 საათის განმავლობაში იდეისგან რეალურად შექმნან პროტოტიპი. დიახ, ქეთი, როგორც ვიცი, ქართულ მონაწილეებთან ერთად უცხოელი მონაწილეებიც არიან. როგორ შეარჩიეთ, რა პრინციპით შეირჩნენ მონაწილეები, რომ გვითხრა? წინასწარ იყო დადებული სააპლიკაციო ფორმა და მონაწილეებს ჰქონდათ შესაძლებლობა წარადგინათ თავიანთი იდეები და სწორედ იდეების საფუძველზე მოხდა მონაწილეების შერჩევა. და ყავს არა მხოლოდ ქართველები, ყავს აზერბაიჯანიდან, მაგალითად სტუმრები სომხეთიდან, უკრაინელი მონაწილეები ყავს და, ნუ, როგორც თქვენ აღნიშნეთ, მენტორები არიან, როგორც უცხოელები, ასევე ქართველები. მადლობა, ქეთი. ახლა მაყურებელს შეუძლია ნახოს, თუ რა ვითარება ამჟამად ფაბრიკაში და შეგვიძლია გავესაუბროთ ერთ-ერთ მონაწილეს, თიკოს, რომელიც უკვე მუშაობს თავის პროექტზე და მკითხოთ, რა პროექტზე მუშაობ, თიკო, რომ მოგვიყო შენ ჯგუფთან ერთად. მოკლედ, ჩვენი იდეა იყო ფსიქიკურ ჯანმრთელობასთან დაკავშირებულ პრობლემასთან ვებსაიტის შექმნა. ვქმნით ვებსაიტს, სადაც ფსიქოლოგიური ჯანმრთელობის პრობლემა, როდესაც აქ ადამიანს დაუკავშირდება ფსიქოლოგს, ისეთ ფსიქოლოგს, რომელიც ყველაზე ახლოს არის მის პრობლემასთან, იმიტომ რომ საქართველოში ჯერჯერობით არ გვაქვს არანაირი ონლაინ კონსულტაციის თუნდაც ვებსაიტი, და ამაზე მუშაობთ უკვე მესამე დღე არის და დღეს არის ბოლო დღე და ჩავაბარებთ 5 ნახევარზე უკვე პროექტს, ასეთ კარგად. აი, დიახ, თიკო, მაინტერესებს, როგორც ვიცი, სამი გამარჯვებული გამოვლინდება და რამდენად გაქვთ მოლოდინი, რომ თქვენი პროექტი მოიგებს, თქვენი ჯგუფის პროექტი? ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მოიგებს ჩვენი პროექტი, იმიტომ რომ დაახლოებით 4 თემა არის წარდგენილი მენტალურ პრობლემასთან და ეს ცალკე არის ღიას პროექტი და, დიახ,
იმედია რომ გამიმარჯვებთ რა თქმა უნდა. მაინტერესებს აპლიკაცია შექმნი თუ რა ტიპის პროექტი? იმით ეს ხდება ვებსაიტი, იმიტომ რომ აპლიკაციისთვის ამაგდენ დრო არ გვაქვს და რესურსიც არ გქონდა ორი დეველოპერი ყავს და ამიტომ ვებსაიტზე იქნება ჯერჯერობით მუშაობა და მე უკვე გვაქვს იდეა რომ აპლიკაციაზე გადავიდეთ თუ უკვე წარმატებას მივასწროთ რამენადის. დიდი მადლობა თიკო, წარმატებებს გისურვებთ. მე კი ისევ შეგახსენებთ, რომ დღეს სრულდება ჰაკათონი, პროექტში გამოვლინდება სამი გამარჯვებული ჯგუფი და მათ სპეციალური პრიზები გადაეცემათ.